ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა. დღეს ოთხშაბათია, პირდაპირ ეთერში ბრუნდება რადიო იმედის გადაცემა კანონი. მე მისი წამყვანი თამარ აბრამიშვილი ვარ. რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ პირდაპირ ეთერში ბრუნდებით და დღეს ვიწყებთ გადაცემას. რაც შეეხება თემას, თემა შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა, როგორ გადანაწილდა რესურსები და რა ფუნქციები აქვს დღეს უწყებაში. შეკითხვებს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე შალვა ხუციშვილი უპასუხებს. მსმენელს კი შეუძლია დაარეკოს ტელეფონის ნომრებზე 2-92-11-88 ან მოგწეროთ შეკითხვა Facebook-ის გორძე კანონი რადიო იმედი. მოგესალმებით ბატონო შალვა, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. სიმბოლურია ერთგვარად სეზონის ბოლო გადაცემას თქვენი ყავის სტუმარი და ახლაც თქვენ ხართ უბრალოდ სტატუსის შეკეცვლად. მაშინ მუშაობდით საშალო ხსრულების სამინისტროში, ახლა მუშაობთ შინაგან საქმეთა სამინისტროში და მოდით ახლა ვისაუბროთ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან დაკავშირებით. უწყების რეფორმა 1 აგვისტოს შემდეგ უკვე განხორციელდა ეს რეფორმა, დაინიშნა ორივე უწყება შინაგან საქმეთა სამინისტროს, დაინიშნა უკვე თავისი უფროსი და ასევე მოხდა გადანაწილება. როგორ მუშაობს დღეს სამინისტრო? როგორ მოხდა რესურსების გადანაწილება, კადრების გადანაწილება? მივესალმები თქვენს მსმენელს, გისურვებთ წარმატებულ სეზონს. მადლობა. და მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმას, პირველ რიგში მინაკითხრათ, რომ ძალიან აუცილებელი და საჭირო იყო ეს რეფორმა იმისთვის, რომ უსაფრთხოების სამსახური და თვითონ პოლიცია განვითარებულიყო თავთავიანთი გზით და ეს ამ მიმართულებების გაძლიერების და განვითარებისთვის მნიშვნელოვნად წინ გადადგმული ნაბიჯია. რაც შეეხება რესურსების გადანაწილებას, რესურსები გადანაწილდა ფუნქციების განაწილების მიხედვით. უსაფრთხოების მიმართულებას თავისი შესაბამისი რესურსები განესაზღვრა. ეს არის დაახლოებით ამ არასრული წლის პირობებში დაახლოებით, თუ არ ვცდები, 36 მილიონ ლარამდე არის ბიუჯეტი მათი. რაც შეეხება საკადრო განანაწილებას, ჯერჯერობით მე ხა ზუსტად ვერ გეტყვით როგორ გაიყო რაოდენობები, თუმცა პროცესი მიმდინარეობს და აქ უნდა აღინიშნოს, რომ უფრო დიდი რაოდენობა თანამშრომლების და შესაბამისად საკადრო რესურსების დარჩა შინაგან საქმეთა სამინისტროში ფუნქციებიდან გამომდინარე და უსაფრთხოების სამსახურს შედარებით უფრო ნაკლები რაოდენობის თანამშრომლები ყავს ვიდრე შინაგან საქმეთა სამინისტროს. რაც შეიძლება ზოგადად გითხრათ. ეს რაც შეიძლება კადრებს და ზოგადად რესურსის გადანაწილებას, თუმცა არანაკლებ საინტერესოა ფუნქციები, როგორ მოხდა ფუნქციების გამიჯვნა. დღეს რაზეა პასუხისმგებელი შინაგან საქმეთა სამინისტრო? მის დაქვემდებარებაშია საპატრულო პოლიცია, აი რომ ჩამოთვალოთ რა, რაზე უნდა უკვე მოდი, ანუ არა დეპარტამენტების მიხედვით ვიმშელოთ, არამედ ფუნქციების მიხედვით ვიმშელოთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს დღეს დარჩა საკმაოდ მნიშვნელოვანი ფუნქციები, რომელიც ძირითადად საპოლიციო ფუნქციები შეიძლება დავარქვათ პირველ ეტაპზე. ეს არის სუბთა საპოლიციო ფუნქციები, რაც არის პრევენცია დანაშაულის, მართ წესრიგის დაცვა და უსაფრთხოების უზრუნველყოფა, ასევე დანაშაულის გამოძიება და ოპერატიული სამძებრო ღონისძიებები, ანუ დანაშაულზე რეაგირება. გარდა ამისა, შინაგან საქმეთა სამინისტროს პასუხისგებლობის ქვეშ არის მოგეხსენებათ საზღვრის დაცვა, მიგრაციის საკითხები. შინაგან საქმეთა სამინისტროს პასუხისგებლობის ქვეშ არის საგანგებო სიტუაციები და ეს სამოქალაქო თავდაცვის საკითხები, ასე რომ ვთქვათ, და მნიშვნელოვანი კომპონენტი შინაგან საქმეთა სამინისტროს სფეროში, რაც არის მოქცეული, ეს არის სერვისები, ანუ მომსახურების სააგენტო, იგივე დაცვის პოლიცია იქნება ეს, თუ ვთქვათ აი ამ მიმართულებით გასატანო ის სერვისები, რასაც სახელმწიფო ჩვენ სფეროში, ვთქვათ იარაღი იქნება ეს, თუ სატრანსპორტო საშუალების რეგისტრაცია ჩვენ სფეროში უწევს. ის რომ საუბრობდნენ არასამთავრობო ორგანიზაციების გარკვეული ნაწილი შინაგან საქმეთა სამინისტრო ფუნქციას სუსტდება, ეს რეალობას არ შეესაბამება? ანუ თქვენ ამბობთ, რომ ყველა ის ფუნქცია აქვს უბრალოდ გადავიდა უსაფრთხოების სამსახურში? ისიც როგორ, ანუ აქ მნიშვნელოვანია როგორ გავიგებთ ამ ფუნქციებს. პირველ რიგში, თუ
წარმოვიდგენთ რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო იყო ყოვლისშემძლეანი და ყველაფერზე პასუხისგებელი დანაყოფი, რა თქმა უნდა ასე არ არის. ეხლა, ანუ ეხა არის კონკრეტულად კონკრეტულ მიმართულებებზე პასუხისგებელი და ჩემი აზრით ეს უფრო გამართული და მნიშვნელოვანია რომ საქმე კარგად გაკეთდეს და ეფექტურად, ვიდრე ის როგორც იყო ეს ორგანიზებული, იმიტომ რომ ეხა ჩვენ ვიცით კონკრეტულად პოლიციური რომ გვაქვს პოლიციური ფუნქციები. მოგეხსენებათ, ყველა ქვეყნის პოლიციელი ერთმანეთის მეგობარია, ანუ მაგრამ რასაც ვერ ვიტყვით უსაფრთხოების თანამშრომლებზე, რომელიც არის მოწინააღმდეგე და ასე შემდეგ, თუმცა პოლიციური ინტერესი ყველა ქვეყანაში დანაშაულთან ბრძოლაა და ყველა ქვეყანაში პოლიციელი დაახლოებით ერთი ტიპის სამუშაოს ასრულებს. თვითონ იგივე საგანგებო სიტუაციების თვალსაზრისითაც, ანუ ძალიან დიდი სტრუქტურა როდესაც არის, ხო, თქვათ, ერთი არის მიმდინარე რეჟიმში მართვა ამა თუ იმ დაწესებულების, მეორე არის განვითარებაზე ზრუნვა და ძალიან დიდი სტრუქტურა როცა არის და ფარავს 50 მიმართულება, შესაბამისად 50 მიმართულების თანაბრად განვითარება ძნელია. მითუმეტეს ისეთ სფეროში, როდესაც შემოდის უსაფრთხოების და სახელმწიფო უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხებიც. ასე რომ ამ თვალსაზრისით რა შეიძლება განვითარებას, პირიქით ამ გაყოფამ არათუ დაარსოს და შინაგან საქმეთა სამინისტრო რაც უნდა იყოს, ანუ საპოლიციო, საგანგებო, საზღვარი და ასე შემდეგ, პირიქით ჩვენ მოგცა შესაძლებლობა რომ უფრო განვავითაროთ და უფრო მეტად კონცენტრირებული ვიყოთ აი ვიწრო მიმართულებაზე, ისევე როგორც უსაფრთხოების სამსახური იქნება თავის მიმართულებაზე კონცენტრირებული. ბატონ შალვა, მინდა გითხოთ, ვის ხელშია დღეს მოსმენების კონტროლი და როგორ ხორციელდება მოსმენების თემა? ეს არის ტკინეული თემა, იქიდან გამომდინარე რომ არასამთავრობო ორგანიზაციები ხშირად ამბობდნენ რომ დაპირება რაც იყო ხელისუფლების მხრიდან მოსმენების თემასთან დაკავშირებით რომ იქნებოდა ღია და გამჭვირვალე, ეს ესე არ მოხდა. დღეს როგორ ხდება გამიჯნა? ანუ თქვენც დაუშვათ უსმენთ თუ საჭიროების შემთხვევაში და უსმენს უსაფრთხოების სამსახურიც თამარ ქალდანის დადგენილების საფუძველზე? ანუ ჩვენ ტექნიკურად არ უსმენთ არავის, იმიტომ რომ ანუ ჩვენ ამ ეს ტექნიკური შესაძლებლობა როცა გაიყო ოპერატიულ ტექნიკურ დეპარტამენტი, რომელსაც რეალურად აი ორგასაღებიანი სისტემის და ამ ფარგლებში ტექნიკურად უნდა შეასრულოს, ეს ჩვენი გამგებლობის სფეროში არ არის. შესაბამისად ჩვენი თანამშრომლები ისევე უსმენენ როგორც ვთქვათ სხვა დანაყოფები, ანუ სასამართლოს გადაწყვეტილებით მიმართავენ აი ორგასაღებიან სისტემას. ანუ ტექნიკურად ჩვენ არ აგვაქვს მაგის შესაძლებლობა რომ ვინმეს მოусმინოთ ესე ჩვენ. როდესაც მიმართავთ და პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი აკონტროლებს გარკვეულწილად ამ ყველაფერს, ანუ თქვენ შეგიძლიათ რომ მოусმინოთ და შეუძლიათ ასე უსაფრთხოების სამსახურის კუთხითაც მიმართოს და იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ვართ ფარული საგამოძიებო მოქმედების განმახორციელებელი სუბიექტი, აი მაგ ფარგლებში ნამდვილად გვაქვს შესაძლებლობა რომ დადგენილი პროცედურებით მოვითხოვოთ რომ ვინმეს თქვათ მოვიდომოთ ვინმეს მოსმენა, თუმცა ტექნიკურად ამას ჩვენ არ უზრუნველყოფთ. ანუ საზოგადოებაში გავრცელებული მოსაზრება რომ გვისმენს შინაგან საქმეთა სამინისტრო, დაემატა რომ გვისმენს უსაფრთხოების სამსახურიც. დაემატა კი არა, მე მგონი შინაგან საქმეთა სამინისტრო, ანუ ამ შემთხვევაში როგორ გითხრათ, ჩვენ ტექნიკურად ამ შესაძლებლობა უკვე არ აქვს. სასამართლოს ნებართვით როგორ ჩატარდა რეფორმა. თუმცა ის სისტემა რაც შექმნილია თქვათ აი საპროცესო კანონმდებლობაში ცვლილების შედეგად უკვე პერსონალ მონაცემთა ინსპექტორის შემოყვანა, მე ვფიქრობ უნდა გამორიცხოს ის ეჭვირო გვისმენს შინაგან საქმეთა სამინისტრო, ანუ საფრთხოების სამსახური, ანუ ორივე ერთად. ანუ უფრო თან უფრო ესეთია. გამჭვირვალე პროცესი მიმდინარეობს. რეკლამა და რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. მსმენელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი სტუმარია შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე შალვა ხუციშვილი. ჩვენ მზად ვართ პროფესიონალი იურისტების დახმარებით პასუხი გავცეთ თქვენს ყველა სამართლებრივ შეკითხვას. დაბით პირდაპირ ეთერში ჩვენ დღევანდელი სტუმარია შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე შალვა ხუციშვილი. საუბრობ შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმის შემდეგ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. ბატონ შალვა, ჩვენ ვისაუბრებთ რამდენიმე თემაზე, უწყების რესურსების გადანაწილებაზე, ასევე ფუნქციებთან დაკავშირებით და ვისაუბრეთ მოსმენების თემასთან დაკავშირებით. თუმცა მე ახლა მინდა გკითხოთ ზოგადად როგორ ხდება საქმეების გადანაწილება? იუსტიციის სამინისტროს ბრძანებით განისაზღვრება რამდენადაც ჩემთვის ცნობილია სამსახური გამოიძებს დანაშაულს
და რომელი სამსახური გამოიძებს იმ შემთხვევაში თუ არის ინტერესთა კონფლიქტი. Რა შემთხვევაში წარმოიქმნება ეს ინტერესთა კონფლიქტი და რომელს ენიჭება ამ შემთხვევაში უპირატესობა? როგორ განისაზღვრება? ინტერესთა კონფლიქტი ზოგადად თუ ავიღებთ გულისხმობს შემთხვევას, როდესაც ის ადამიანი, ვინც ან ის დანაყოფი, ვინც უნდა გამოიძიოს ესე თუ ის დანაშაულებრივი ქმედება, ანუ დაინტერესებულია უშუალო კავშირშია, თქვათ, დანაშაულის შესაძლო ჩამდენი პირი ან დანაშაულთან დაკავშირებული პირი თვითონ აი ამ დანაყოფთან და ამ დანაშაულის გამძიებასთან. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ეს მოწესრიგებულია სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში და ის პირი ან ის დანაყოფი, რომელიც დანაშაულთან არის დაკავშირებული, არიძიებს, ანუ ეს საკითხი მოწესრიგებული არა, ვთქვათ, იუსტიციის მინისტრის ძანებით, არამედ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში. Თქვენ თუ გულისხმობთ დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის შექმნას არასამთავრობოების ნაწილში, ეს კიდე ცალკე მსჯელობის თემა არის. აი, რაც შეეხება დაუშვათ, საუბარია უსაფრთხოების სამსახურის გამოსაძებელი, ეს ეხება უსაფრთხოებას თუ ეს ეხება უბრალოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს? როგორ ხდება ამის გადაწყვეტა? საუბარია დაუშვათ დანაშაულზე, საჯარო მოხელის მიერ ჩადენილ დანაშაულზე. თუ ეს არის კორუფციული დანაშაული, მაშინ მოიხსენებათ, ანტიკორუფციული სააგენტო არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შემადგენლობაში. მაგრამ თუ ეს არის ქურდობა, ასე რომ მარტივად რო გამომიჯნოთ და მსვენლებისთვის იოლი აღსაქმელი იყოს, ეს არის პოლიციის გამომძიებლის გამოსაძიებელი საქმე. შინაგან საქმეთა სამინისტროს. ანუ მაღაზე ჩვენ მოკლედ არ დავდოთ და კონკურენტები არ ვართ ერთმანეთს. ნამდვილად იმათაც იციან რა საკეთებენ და ჩვენც. არასამთავრობოებია, მე ეს იმიტომ ვკითხეთ, რომ არასამთავრობოების წარმომადგენლები კონკრეტულად ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საპარლამენტო მდივანი იყო ჩვენთან გადაცემაში სტუმრად, რომელმაც თქვა, რომ აუცილებელია და ისინი თვლიან რეკომენდაციას გაძლევენ, რომ სისხლის სამართლის კოდექსის ძველი ჩანაწერი ამოქმედდეს, სადაც დეტალურად არის ყველაფერი გაწერილი. თუ ფიქრობთ, თქვენ პარლამენტში ხარ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი, თუ ფიქრობთ ამ მიმართულებით კანონმდებლობის დახვეწაზე? იცით, ეგრე ფრაგმენტულად რო არ განვიხილოთ ეს საკითხი, ჩვენ ახლა ზოგადად ვსწავლობთ სიტუაციას, რა ვითარება არის, სად არის, ვთქვათ, ჩვენი რესურსები, ანუ საკმარისი, სად არის გამოწვევები უფრო ძლიერი ვიდრე რესურსები, რა უნდა გაკეთდეს თალკეულ მიმართულების განვითარებისთვის, გაძლიერებისთვის. ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მიმართულება არის ეს გამოძიების მიმართულება და ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის. რო გითხრათ ახლა გულახდილად ჩვენი ოპერატიულ სამძებრო საქმიანობის შესახებ, კანონი საკმაოდ მოძველებული არის მას შემდეგ, რაც ფარული საგამოძიებო მოქმედებები მითუმეტეს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში გადავიდა. ამიტომ ამის ანალიზი აუცილებლად გაკეთდება და მუშაობთ ჩვენ ამ მიმართულებით და ეს რაც არის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის შემოთავაზება, სიმართლე გითხრათ, მე არ ვიცი დეტალურად, არ ვიცნობ, მაგრამ ჩვენ ცეთეში გაჟლეთ, ამას არ აქვს დოკუმენტის სახე შეჭრა. შეიძლება, ხო, ანუ თუ დოკუმენტალურად წარმოგვიდგენენ, შეიძლება განვიხილოთ, რა თქმა უნდა, ჩვენ გახსნილები ვართ აბსოლუტურად, მითუმეტეს თუ ვიღაცას უნდა რომ ვინმეს უნდა რომ შეიტანოს წული თავის ქვეყნის განვითარებაში და ეს რაღაც რაციონალურია და არა ისეთი რომ უცბად ერთ დღეს მაგალითად სისხლის სამართლის კოდექსს საერთოდ გავაუქმოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ რომ განვიხილოთ, რაც არ გავიზიარებთ, იმაზეც გვექნება არგუმენტები, ანუ ამ კუთხით პრობლემა არ არის და შემიძლია დაგიდასტუროთ ჩემი მზადყოფნა, გადაეცით ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საპარლამენტო მდივანსაც, თუ სურვილი ექნება დიდი სიამოვნებით შევხვდები და მოუსმენ. რა შეიძლება რეფორმებს თქვენ ახსენეთ, რომ ამ ეტაპზე მიმდინარეობს შესწავლა და დაკვირვების პროცესში ხართ. არსებობს დღეს შეგიძლიათ თქვათ, რომ რომელიმე კანონი არის პრობლემა ან რომელიმე კანონი საჭიროებს დახვეწას? ერთი გითხარით უკვე ახლა. ანუ ამ მიმართულებით აქტიურად აგებენ? კი, ანუ ჩვენ ზოგადად ახლა ვცდილობთ, რომ საპოლიციო საქმიანობა გახდეს უფრო სრულყოფილი, მეტი ყურადღება დაეთმობა, რა თქმა უნდა, ამ გაყოფის შემდეგ საპოლიციო მიმართულების გაძლიერებას და რეალურად მის შემდგომ განვითარებაზეა საუბარი. საუბარი არის პრევენციის მიმართულების კიდევ უფრო გაძლიერებაზე, რომ პოლიცია არ იყოს მხოლოდ მორეაგირე და რაღაც რეპრესიული დანაყოფი, არამედ პრევენციული მიმართულება ძალიან გაძლიერდეს. ჩვენ ახლა ამ მოკლევადიანი პროექტის სახით შემიძლია გაგიმხილოთ უკვე თქვენ სეთერში, რომ
მუშაობთ საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების ახალ პაკეტზე, რომელიც მოიცავს არა მხოლოდ თქვათ რეპრესიულ მექანიზმებს, არამედ პრევენციულ იგივე ცნობიერების ამაღლების, განათლების კომპონენტებს და სულ დაახლოებით ან ეხა მინდის კიდე საბოლოო შემოჯამებელი სამუშაო და მალე საზოგადოებისთვის ცნობილი გახდება ახალი რეგულაციები, რომელიც ჩვენ საგზაო მოძრაობას გახდის უფრო უსაფრთხოს. მიმართული იქნება მოქალაქეთა შეგნების ამაღლებისკენ და არაუბრალოდ დაჯარიმებისკენ. და არაუბრალოდ დაჯარიმებისკენ, კი ბატონო. დაჯარიმები არ აღმოჩნდა ეფექტური მხოლოდ. ანუ ჯარიმები არ, ანუ რეპრესია არ შეიძლება იყოს ეფექტური საშუალება, ხო? რეპრესია ჩვენ ვცხოვრობთ 21 საუკუნეში და არა შუა საუკუნეებში, სადაც ანუ რეპრესიაზე და შიშზე დამყარებული სისტემა წარმატებული ვერ იქნება მხოლოდ, მაგრამ განათლებულ და განვითარებულ რაღაც ალტერნატივების შეთავაზებაზე დამყარებული სისტემა უფრო დამერწმუნეთ, უფრო ქმედითი არის დღევანდელ ჩვენ თანამედროვეობისთვის, ვიდრე მხოლოდ რეპრესია. წარმატებებს გისურვებთ ამ რეფორმაში, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრია ავტოსაგზაო შემთხვევა საქართველოში. კი ბატონო, ჩვენ ვართ ერთ-ერთი ლიდერი რეგიონში სამწუხაროდ, თუ აღიგებთ აღმოსავლეთ ევროპის რეგიონს სიკვდილის რაოდენობით ავტოავარიების დროს. პირველ ადგილზე არიან რუსები, მეორე არიან სომხები, ცოტათი გვისწრებენ და მეორე ვართ ჩვენ. და ანუ აი ჩვენ ძალისხმევა რომ ეს იყოს მინიმუმამდე შემცირებული. იმედია რომ სტატისტიკა შეიცვლება და უკვე აღარ ვიქნებით მოწინავე. მეც მაქვს მომავალ სეზონზე, როცა დამპატიჟებთ უკვე. აუცილებლად იმედია რომ გვეწავით. ახლა რაც შეეხება გონივრულ ეჭს, ამ ეტაპზე ამ მიმართულებითაც ხომ არ გეგმავთ რეფორმის განხორციელებას? მე გეტყვით დეპუტატი გოგახაჩიძე მოითხოვს რომ მოქალაქის გაჩერება მოხდეს მხოლოდ სასამართლოს ნებართვით, იმიტომ რომ შეიძლება ახალი შინაგან საქმეთა სამინისტრო მას შემდეგ რაც უწყება გაიყო, უნდა რომ საზოგადოებასთან უფრო მეტად დაახლოვდეს და არ იყოს ჯარიმები მხოლოდ და სადამსჯელო სამინისტროს იმიჯი არ კონდეს. თუმცა გონივრული ეჭვი, რომელზეც ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების ლაპარაკობდნენ მაშინ, როდესაც ეს იყო მიღებული, ამბობდნენ რომ ეს შესაძლებელია გამოიყენოს, გამოყენებული იქნა შინაგან საქმეთა სამინისტრომ პოლიტიკური მოტივით. თუ გეგმავთ ამ მიმართულებით რეფორმის გატარებას და ზოგადად გონივრული ეჭვის რომ განმარტოთ კიდევ ერთხელ, რას გულისხმობს და რატომ იყო თქვენი აზრით საჭირო რომ ეს შემოიღოთ? მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ გახსნილები ვართ მსჯელობისთვის, მათ შორის ამ საკითხზეც. ის რაც შეეხება, ოღონდ რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს რაციონალობის ფარგლებში. რაც შეეხება გონივრულ ეჭვს, ეს ლოგიკურად, რა თქმა უნდა, იძლევა გარკვეულ ინფორმაციას, რომ რა შეიძლება, ანუ არა უბრალოდ ერთი შეხედვით რაღაცა არ მოეწონოს პოლიციელს, არამედ მინიმუმ რამდენიმე გარემოება ან ფაქტორი უნდა მიანიშნებდეს აი მეჭვის გასამყარებლად, ხო? ანუ ერთი შეხედვით ლოგიკურად რომ დავჯერეთ ადამიანებმა და ვიმსჯელოთ ყოველგვარი იურისპრუდენციის გარეშე, ამას რამდე მივალთ რომ აი ამას შეიძლება გულისხმობდეს. თუმცა არის მეორე უკიდურესობა, სასამართლოს მექანიზმის შემოტანა. როგორ გითხათ ახლა ჩვენი ამოცანაა სამინისტროსი რომ იყოს რაციონალური მიდგომა. ჩვენ თვითმიზანი რა თქმა უნდა არ არის რომ ვთქვათ რაღაც შეუზღუდავად და დაუსაბუთებლად იყოს გადაყვანა ხალხის ნარკოლოგიურ შემოწმებაზე, თუმცა ნარკომანია არის პრობლემა, არა მხოლოდ ჩვენ ქვეყანაში, არამედ ზოგადად და ამისთვის, ამის საწინააღმდეგოდ საჭიროა ღონისძიებების გატარება. ჩვენ რომ ეს გადავიტანოთ დღეს სასამართლოში, მე ეგეთ კითხვას დავსვამდი, რომ არის სასამართლო მზადრო დღეღამის ნებისმიერ დროს მოსამართლემ შეაფასოს ეს და მიიღოს გადაწყვეტილება? ანუ არის, აქვს სასამართლოს რესურსი, ერთია რომ ჩვენ გვინდა რომ სტანდარტმა აიწიოს. ეხლა ის რომ ევროპაში არსად არ არის ეს, ეს ასე არ არის და ჩვენ გვაქვს საკმაოდ ისეთი დეტალური კვლევა ევროპაში რაც ხდება, არის ქვეყნები სადაც სასამართლო ზნებართვით არის, მაგრამ არის ქვეყნები სადაც სასამართლო ზნებართვით არ არის. არის ქვეყნები სადაც იძულებით საერთოდ არ ხდება გადაყვანა და ადამიანი ირჩევს თვითონ დაჯარიმდეს თუ წავიდე შემოწმებაზე. ასე რომ ბევრი ალტერნატივა არის ამის. ჩვენთვის თავარია რომ მექანიზმი რომელიც იქნება იყოს ეფექტური, რომ პრევენცია ამ კუთხით, თქვათ,
არ ჩავარდეს და არ მივიღოთ იმის ნაცვლად, რომ წინასწარი შემოწმების მექანიზმი არ გვექნება, მერე კონდეს სისხლის სამართლის საქმეების რაოდენობა გაიზარდოს და ადამიანები იმის გამო, რომ არ არის წინასწარი შემოწმების მექანიზმი ან იმდენად რთულია, გაჩნდეს დაუშვებელობის სინდრომი და პირიქით პრევენციის ნაწილიდან გადავიდეთ ჩვენ რეაგირების ნაწილში. მე მაგალითად, როდესაც საპოლიციო გამოსახლებაზე იყო მსჯელობა, მე გეტყვით, რომ მაშინ იგივე ძალიან ბევრი ადამიანისგან იყო კითხვის ნიშანი, რომ არის სასამართლო მზად ამისთვის, რომ საქმეების განხილვა საპოლიციო გამოსახლების ნაცვლად გადავიდეს სასამართლოში იმავე ვადებში, რაც პოლიცია აკეთებს ამას. მე ხა ამ კითხვას შემოვაბრუნებდი. არის სასამართლო მზად, რომ ჩვენ ეს ტვირთი მოვკიდოთ სასამართლოს? თუ სასამართლო მზად არის და ჩვენ გვეტყვის, რომ ეფექტიანი სერვისი ან სერვისი შევა ცუდი სიტყვა ამ შემთხვევაში, ანუ ეფექტიანი მექანიზმი შემოგთავაზოს, რატომაც არა შეიძლება ესეც განვიხილოთ, მაგრამ თუ ჩვენ ეხა ეს უბრალოდ ამ პროცესს გაართულებს და ფორმალურად გვეცონება, რომ ამას აკეთებს მოსამართლე, მაგრამ ისევ გონივრული ეჭვის საფუძველზე და ეს გაართულებს პროცესს, პრევენციას და გაზდის დაუშვებლობის სინდრომს და შესაბამისად კრიმინალსაც, მე პირადად არ მივემხრობოდი ეგეთ საკითხს. თუმცა ხო არის გეგმები და შეიძლება რეფორმა გამკაცრება, ჩვენ ხოლმე ქონდეს ეფექტური სისტემა. აი გონივრული ეჭვის საფუძველზე ძირითადად ხდება ბატონ შალვა ნარკოტიკული შემოწმებით და იქ მაგალითად ხშირად იწერება სოციალურ ქსელში. ჩვენ გაუჩერები ხართ გონივრული ეჭვის საფუძველზე? მე პირადად არ გაუჩერები. რა ვიცი, არც არ გაუჩერებიო. ანუ იცით მე ის თქვა მინდა, რომ ჩვენ მუშაობთ ხა იმის ანალიზზე, აი რა შეიძლება იგივე უცხოური შედარებითი ანალიზებს, ცხოვრის საუკეთესო გამოცდილების, რა შეიძლება თქვათ გავაკეთოთ იმისთვის, რომ ერთი გაიზარდოს ხარისხი და მართლა პოლიციელის ინიციატივაზე არ იყოს დაუსაბუთებლად გონივრული ეჭვის საფუძველზე გადაყვანა და ჩვენ შევზღუდოთ თვითშემოქმედება ამ კუთხით, ანუ განსაზღვროთ ობიექტური კრიტერიუმები, აი რა შემთხვევაში შეიძლება. მაგალითად, ბრიტანეთში პოლიციისთვის ნიშანი არის, თუ ადამიანი ვერ აკონტროლებს თავის რეფლექსებს ან რაღაცა აშკარად გამოხატული ნიშნები არის, ის ითვლება, რომ არის გონივრული ეჭვის საფუძველი. ანუ აღწერილი და განჭრეტადი არის იგივე მოქალაქეებისთვისაც, რა არის გონივრული ეჭვი საფუძველი, ანუ რა ქმედებები, რა ნიშნების არსებობა არის გონივრული ეჭვის საფუძველი და პოლიციისთვის. ანუ ასე რომ ვთქვათ, ამ ურთიერთობის მონაწილეები წინასწარ ცნობილი არის მათთვის თამაშის წესები და დამრღვევიც და დღეს ჩვენთან ცნობილია საქართველოს. ზუსტად მაგას ვამბობ, ჩვენთან უბრალოდ არის გონივრული ეჭვი ასეთ ჩანაწერი და იმის იგი არაფერი არ არის. რაზეც მე და თქვენ ვიმსჯელოთ, რომ გონივრული ეჭვი შეიძლება ხშირ შემთხვევაში ერთი კრიტერიუმს დაემყაროს, ხშირ შემთხვევაში სამ კრიტერიუმს. ამიტომ ჩვენ შეიძლება ხარისხი პირველ ეტაპზე გამოამჯობესოთ იმით, რომ კრიტერიუმები გავწეროთ, რომელიც მოქალაქესაც ეცოდინება, რომ მე ხა ვაკონტროლებ ჩემ თავს, ფეხი არ მერევა, ასე რომ ვთქვა, და პოლიციელს არ უნდა ქონდეს შესაძლებლობა, რომ თქვას, რომ არა, აი შენ რაღაც გარეგნული ნიშნები გაქვს ამისი. ანუ თუ მინიმუმ თამაშის წესებს დავადგენთ, ჩემი აზრით ეს სტანდარტს პირველ ეტაპზე გამოამჯობესებს. შემდეგი ეტაპისთვის თუ სასამართლოს რესურსები ექნება, ვთქვათ, ხო, შეიძლება ეს ვარიანტიც განვიხილოთ. შეიძლება არ განვიხილოთ ეს ვარიანტი, თუ დავინახავთ, რომ ეს რაციონალური არ არის და პრევენციის მიმართულებას უფრო გააუარესებს და გაზრდ. ჩვენი მიზანია, რომ პოლიცია იყოს პრევენციული და არა დარღვევებზე მორეაგირე, რა. პრევენციის მიმართულება რომ იყოს ეფექტური, ამას ჭირდება, რომ არსებობდეს ალტერნატივები. პირველი, რომ ადამიანებმა მაღალ დონეზე იცოდნენ, ანუ განჭრეტადი იყოს კანონმდებლობა და იცოდნენ რა მოუვათ რა შემთხვევაში. პირველი, იყოს ალტერნატივა და რა თქმა უნდა, ახლა მართალია შუა საუკუნეებში არ ვართ როგორ წერავთ თქვა, რაღაცა შიშის კომპონენტიც აუცილებელია, ხო, რომ დაუშვებლობის სინდრომი არ გაჩნდეს. აი ეს ყველაფერი ერთობლიობაში, თუ ჩვენ რაციონალურად, ანუ ჩვენი მიზანი ხო არ არის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ქონდეს განუსაზღვრელი ძალაუფლება, რომ ხალხი დაჩაგროს. ჩვენი მიზანია, რომ მერე ისევ ჩვენ არ მოგვედაოს ის ხალხი, რომ იცით თქვენ, ხო, ხსენიათ, რომ მოიმატა კრიმინალმა, ვინ არ საკეთებს, ხო, არჩევნების შემდეგ იყო აქტუალური ეს თემები და ანუ ჩვენ ვართ აი იმ ზღვარზე, იმ ადამიანების სადარაჯოზე და მეორე მხრივ, თუ ვინმე ჩვენ თანამშრომელი აქვს ახლა თვითშემოქმედების ფარგლები და ზედმეტი ინიციატივების და ამ ბოროტად გამოყენების ფარგლები, მაგასაც აღკვეთავთ და მაგაზე ვმუშაობთ. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაცას საერთოდ უნდა გავაუქმოთ ან საერთოდ უნდა აღწევთ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონო შალვა, რომ სტუმრობდით გადაცემას. გისურვებთ წარმატებებს და მე რამდენადაც მივხვდი შინაგან საქმეთა წარმატებები.
თქვენი წარმატებების ურევის შემდეგ მოხდი სეზონის გახსნა და ამ დახურვაზე რომ ისურვებთ. დაწინაურდით, კიდევ გისურვებთ დაწინაურებას და იმედია რომ გვესტუმრებით ეთერში, სტუმრად და უპასუხებთ იმ შეკითხვებს, რაც არის აქტუალური იმ დროისთვის. რამდენადაც თქვენი საუბრიდან ალბათ მსმენელმა შეიძლება შინაგან საქმეთა სამინისტრო იწყებს მუშაობას იმისთვის, რომ ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკიდან უკვე გადაერთოს იმისთვის, რომ ეფექტური პრევენციის პოლიტიკაზე გადავერთოთ. პრევენციის პოლიტიკა მე წარმატებებს გისურვებთ ამ მიმართულებით. მსმენელს კი შევახსენებ, რომ შეკითხვებს დღეს პასუხობდა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე შალვა ხუციშვილი. დაუბრუნდებით მომავალ ოთხშაბათ უკვე სხვა თემით და სხვა სტუმართან ერთად. დიდი მადლობა, რომ გვისმენთ. ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა.